დღეს ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ საქართველოში ადამიანები კარგად ცხოვრობენ, ხო? ადამიანებს აქვთ პრობლემები, ძალიან ცოტა რაღაც აი მიზერული არის იმ ადამიანების რიცხვი, რომელსაც დავხენილი ცხოვრება აქვთ. არ უჭირთ დაზღვევაზე არ ფიქრობენ, ხელფასზე არ ფიქრობენ, პურის ფულზე არ ფიქრობენ, ავად რო გახდებიან, უმკურნალებს თუ არა, საკუთარი ოჯახის წევრს ამაზე არ ფიქრობენ. მიუხედავად მაგისა, მაინც ხელისუფლება პოულობს საყრდენს ამ ადამიანების გარკვეულ ნაწილში სხვადასხვა მანიპულაციური მექანიზმების გამოყენებით. რა სამუშაო არის ჩასატარებელი? პირველი რაც ჩვენ გვევალება რისი გაკეთებაც არის ის, რომ აი ამ უკმაყოფილების პოლიტიზირება უზრუნველყოთ. უკმაყოფილების პოლიტიზირება პირველ რიგში ნიშნავს პასუხისმგებელი პირის გამოკვეთას. ანუ ვისი ბრალია, რომ ის პრობლემების არსებობს ვერ გვარდება, ან ვინ არის ამ პრობლემების წარმოშობაზე პასუხისმგებელი. ეს არის პირველი. მეორე არის სამოქმედო გეგმის და მიზნის დასახვა. როგორ უნდა მოგვარდეს პრობლემა, ვინ უნდა მოაგვაროს პრობლემა და რა გზით უნდა მოაგვაროს პრობლემა. მესამე საფეხური ეს არის პოლიტიკური მოქმედება, არა მხოლოდ შენი თემისთვის ან შენთვის საინტერესო საკითხის ან შენთვის მტკივნეული საკითხის მოსაგვარება, არამედ ტრანსფორმაციისთვის მთელი სისტემის შესაძლებლად.